სამყარო 13 მილიარდ 700 მილიონი წლის წინ დიდი აფეთქების შემდეგ შეიქმნა, რომლის დროსაც ენერგია მატერიად გადაიქცა. დიდი აფეთქებიდან 380.000 წლის შემდეგ წყალბადის ატომები გაჩნდა, რომლებიც კოსმოსში არათანაბრად გადანაწილდა. იქ სადაც დიდი რაოდენობით ატომი იყო კონცენტრირებული, გაჩნდა გრავიტაციული ველი, რომლის გავლენით კოსმოსურმა გაზმა შეკუმშვა დაიწყო და წნევის და ტემპერატურის გაზრდა გამოიწვია. ასეთ პირობებში წყალბადის ატომებმა შეერთება დაიწყეს და გაჩნდა ახალი ქიმიური ელემენტი – ჰელიუმი. ჰელიუმის შექმნისას დიდი რაოდენობით ენერგია გამოიყოფა და დაპრესილი გაზის სფერო ნათებას იწყებს. ასე იქმნებიან ვარსკვლავები. პირველი ვარსკვლავები დიდი აფეთქებიდან 200 მილიონი წლის შემდეგ აკიაფდნენ. ვარსკვლავები შიგნით ჰელიუმის ბაზაზე დაიწყო სხვადასხვა სახის ქიმიური ელემენტების ჩამოყალიბება და 12 მილიარდი წლის წინ 25 ძირითადი ელემენტი შეიქმნა. პირველი თაობის ვარსკვლავებს მხოლოდ მსუბუქი ელემენტების წარმოება შეეძლოთ. იმისთვის, რომ უფრო მძიმე ელემენტები შეიქმნას, საჭიროა ამ ელემენტების გადამუშავება, ანუ ახალი ვარსკვლავების ფორმირება. ძველი ვარსკვლავების ბაზაზე და ასეც მოხდა. ვარსკვლავების შექმნიდან რამდენიმე მილიონი წლის შემდეგ ზოგიერთი ვარსკვლავი აფეთქდა. ვარსკვლავის აფეთქების მომენტში გამოყოფილი ენერგია იმდენად დიდია, რომ მისი ქიმიური ელემენტების ბაზაზე ახალი ელემენტები წარმოიქმნება: ურანი, ოქრო, სპილენძი, რკინა. ეს უკანასკნელი ჩვენი ორგანიზმის შემადგენლობაშიც არის. ასე რომ ყოველ ჩვენგანში ოდესღაც არსებული ვარსკვლავის ელემენტებია. ყოველი აფეთქებული ვარსკვლავი ახალ ვარსკვლავს აძლევს სიცოცხლეს. ერთ-ერთი ვარსკვლავი, რომელიც 4 მილიარდ 600 მილიონი წლის წინ გაჩნდა, არის მზე, რომელიც 6 მილიარდი წლის წინ აფეთქებული ვარსკვლავის ბაზაზე შეიქმნა. მზემ თავისი წინამორბედის აფეთქების შემდეგ ნაშალი მასალის და ახლომახლოს არსებული გაზის და კოსმოსური მტვრის 99.8% მიითვისა. დანარჩენი მასალით მზის სისტემის სხვა ობიექტები ჩამოყალიბდა. თავდაპირველად დედამიწა ისე სწრაფად ბრუნავდა, რომ დღეღამის ხანგრძლივობა მხოლოდ 6 საათი იყო, ხოლო მისი ზედაპირი მთლიანად თხევადი ლავით იყო დაფარული. გრავიტაციის მეშვეობით თხევად ლავაში გაბნეული ქიმიური ელემენტების დახარისხება მოხდა. ძიმე ელემენტები ქვემოთ ჩავიდა, ხოლო შედარებით მსუბუქი ზემოთ დარჩა. დროთა განმავლობაში პლანეტის ზედაპირზე მსუბუქი ელემენტებისგან დედამიწის ქერქი შეიქმნა, ხოლო მძიმე მეტალებმა დედამიწის ბირთვი შექმნეს და დედამიწას გაუჩნდა მაგნიტური ველი, რომელიც მას მზის რადიაციისგან დღემდე იცავს. 4 მილიარდ 500 მილიონი წლის წინ დედამიწას მარსის ხელა კოსმოსური ობიექტი შეეჯახა. ამ დროს პლანეტის ქერქი გასკდა და შიგნიდან ლავა გადმოიღვარა. გრავიტაციის გავლენით ლავის ორ გუნდად შეკვრა მოხდა და დედამიწის ირგვლივ თანამგზავრმა დაიწყო მოძრაობა. გარდა ამისა, შეჯახების დროს დედამიწის ღერძი დაიხარა და გაჩნდა წელიწადის დროები, ხოლო მთვარის ზეგავლენით დედამიწის მოძრაობის სიჩქარე შემცირდა და დღეღამის ხანგრძლივობა დროთა განმავლობაში 6-დან 24 საათამდე გაიზარდა. 4 მილიარდ 400 მილიონი წლის წინ დედამიწაზე ისეთი მაღალი ტემპერატურა იყო, რომ წყალი მხოლოდ ორთქლის სახით არსებობდა. სწორედ ამ დროს დედამიწის სიღრმეში რადიაქტიური პროცესი შეწყდა და პლანეტამ გაციება დაიწყო. ამის შემდეგ მოხდა ჰაერში არსებული წყლის ორთქლის კონდენსირება და დედამიწაზე წვიმა წამოვიდა. ამავე პერიოდში ციდან ყინულოვანი მეტეორიტები ცვიოდა. მოსული წვიმისა და მეტეორიტული ყინულის დნობის შედეგად პლანეტაზე წყალი გაჩნდა. 3 მილიარდ 800 მილიონი წლის წინ ოკეანის სიღრმეში სიცოცხლე ჩაისახა. შეიქმნა ცოცხალი ორგანიზმების პირველი მოლეკულები, გაჩნდნენ ბაქტერიები. 2 მილიარდ 500 მილიონი წლის წინ ბაქტერიების ერთმა სახეობამ, ციანობაქტერიებმა, ფოტოსინთეზის პროცესი დაიწყეს და დედამიწაზე გაჩნდა ჟანგბადი. პირველ ეტაპზე ჟანგბადი წყალში არსებული რკინის ელემენტებს უერთდებოდა და იქმნებოდა რკინის ოქსიდი, რომელიც ოკეანის ფსკერზე ილექებოდა. როდესაც წყალში რკინის მარაგი ამოიწურა, ჟანგბადი ზემოთ ამოვიდა, ხოლო წყალში ზოგიერთმა ბაქტერიამ ჟანგბადის მოხმარება დაიწყო. ცოცხალი ორგანიზმების მიერ ჟანგბადის ათვისების შემდეგ მათ მიერ საკუთარი ენერგიის გამოყენების ეფექტურობის ხარისხი 20-ჯერ გაიზარდა.
აქედან მოყოლებული მომდევნო 2 მილიარდი წლის მანძილზე ცოცხალი ორგანიზმების აგებულება თანდათანობით რთულდებოდა. ამავე პერიოდში ყალიბდებოდა და ვითარდებოდა დედამიწის ქერქი, გაჩნდა კონტინენტები. 550 მილიონი წლის წინ ჟანგბადის დონე ატმოსფეროში 13% იყო, ხოლო წყლის ქვეშ კამბრიულ პერიოდში საკმაოდ უცნაური გარეგნობის ცოცხალი ორგანიზმები ბატონობდნენ. Სწორედ აქედან იწყება ცხოველების კლასებად დაყოფა და 30 მილიონი წლის შემდეგ დღეს არსებული თითქმის ყველა კლასის წარმომადგენელი უკვე არსებობდა. 100 მილიონი წლის მანძილზე ცოცხალი ორგანიზმები მხოლოდ წყალში ბინადრობდნენ, მაგრამ მას შემდეგ რაც ატმოსფეროში ჟანგბადი გაჩნდა, ყველაფერი შეიცვალა. ჟანგბადმა ოზონის ფენა შექმნა, რომელიც დედამიწას მზის მავნე რადიაციის განიცავდა და 400 მილიონი წლის წინ წყლიდან ბიოსფეროს პირველი წარმომადგენლები, მცენარეები ამოვიდნენ ფსილოფიტების სახით. ხოლო 400 მილიონი წლის წინ ხმელეთის ზედაპირზე ამფიბიებიც გამოჩნდნენ. ამფიბიების შემდეგ 300 მილიონი წლის წინ გაჩნდნენ ქვეწარმავლები. ამ უკანასკნელებს ამფიბიებისგან განსხვავებით ნაჭუჭიანი კვერცხი ჰქონდათ და ოკეანესთან კავშირი გაწყვიტეს. ამავე პერიოდში ხმელეთზე შიშველთესლიანი გიგანტური მცენარეები ბატონობდნენ. 250 მილიონი წლის წინ მთელს დედამიწაზე მისი განვითარების ისტორიაში ყველაზე ძლიერი ვულკანური პროცესები დაიწყო. ატმოსფეროში დიდი რაოდენობით ნახშიროჟანგი დაგროვდა და ცოცხალი ორგანიზმების 70% დაიღუპა. უკანასკნელი 500 მილიონი წლის მანძილზე ცოცხალი ორგანიზმების მასობრივი ამოწყვეტა 5ჯერ მოხდა. ყოველი კატაკლიზმის დროს დედამიწაზე გაბატონებული ცოცხალი ორგანიზმების სახეობები ნადგურდებოდა და სხვა ორგანიზმებს ეძლეოდათ განვითარების საშუალება. Მაგალითად ისეთებს, როგორებიც დინოზავრები იყვნენ. დინოზავრები 160 მილიონი წლის მანძილზე ბატონობდნენ და სწორედ მაშინ გაჩნდნენ ყვავილები დედამიწაზე. დინოზავრების ეპოქის დასაწყისში დედამიწაზე მხოლოდ ერთი კონტინენტი, პანგეა იყო, რომელმაც მოგვიანებით დაშლა დაიწყო. დინოზავრების ეპოქაში გაჩნდნენ ძუძუმწოვრებიც, მაგრამ მათ დინოზავრები განვითარების საშუალებას არ აძლევდნენ. მათი ბატონობის პერიოდში ძუძუმწოვრები გამუდმებით სოროებში იმალებოდნენ. 65 მილიონი წლის წინ დედამიწას 10 კილომეტრიანი კოსმოსური ობიექტი ასტეროიდი შეეჯახა და ამ კატასტროფამ ერთიანად ამოწყვიტა დინოზავრები. ტვირის ღრუბლებმა მზე დაფარეს და დედამიწაზე ატომური ზამთარი დაიწყო. დინოზავრებთან ერთად დაიღუპა ყველა ცოცხალი ორგანიზმი, რომლის წონა 20 კილოგრამს აღემატებოდა. დინოზავრების ამოწყვეტამ ძუძუმწოვრებს მისცა განვითარების საშუალება. დედამიწაზე გაჩნდნენ პირველი პრიმატები, ლემურები, რომლებიც იმ პერიოდში ყველაზე განვითარებული ცხოველები იყვნენ. 90 მილიონი წლის წინ დედამიწაზე ისე ცხელოდა, რომ პოლუსებზეც კი ტროპიკული ჯუნგლები იყო. ხოლო 8 მილიონი წლის წინ პლანეტამ ისეთი სახე მიიღო, როგორიც დღეს აქვს. გაჩნდა პანამის ყელი, რომელმაც გზა გადაუკეტა ატლანტის ოკეანიდან წყნარ ოკეანეში მიმავალ თბილ დინებებს. ამავე დროს გაჩნდა ჰიმალაის მთები, რომელიც დიდ გავლენას ახდენდა კლიმატის ფორმირებაზე და დედამიწაზე ჰაერის ტემპერატურამ დაიწია. 7 მილიონი წლის წინ ყველა კონტინენტზე ერთდროულად გაჩნდა ბალახი და მან მთელი პლანეტის ზედაპირი დაიპყრო. შემცირდა ტყის ფართობები და მათი ადგილი სტეპებმა დაიკავეს. 3 მილიონი წლის წინ დედამიწაზე გამოჩნდნენ ადამიანები. 2 მილიონი წლის წინ გამყინვარების პერიოდი დაიწყო, რომლის უკანასკნელი ფაზა 12000 წლის წინ დასრულდა. გამყინვარებამ ადამიანები აიძულა თავი გამოქვაბულებისთვის შეეფარებინათ. ჩრდილოეთ ნახევარსფეროში გამყინვარების პერიოდში დღევანდელი ბერინგის სრუტეც იყინებოდა, რაც ადამიანებს კონტინენტებს შორის გადაადგილების საშუალებას აძლევდა. მაგრამ მას შემდეგ, რაც გამყინვარება დასრულდა, ისინი სხვადასხვა კონტინენტებზე აღმოჩნდნენ ჩაკეტილები. ყინულისგან გათავისუფლებულმა მიწამ ადამიანებს ნადირობიდან და შემგროვებლობიდან სოფლის მეურნეობაზე გადასვლის საშუალება მისცა. 10-მდე ტროპიკულ და სუბტროპიკულ რეგიონში სოფლის მეურნეობის ცენტრები შეიქმნა. ადამიანმა ცხენი მოაშენა, რომელმაც მის ცხოვრებაში განსაკუთრებული ადგილი დაიკავა. 7000 წლის წინ მესოპოტამიაში ჩვენი ცივილიზაციის უძველესი კერა შეიქმნა, ხოლო 5000 წლის წინ ამ რეგიონში უკვე არსებობდა დიდი ქალაქები, მრავალრიცხოვანი მოსახლეობით. ამ ქალაქებში შეიქმნა პირველი დამწერლობა ჩვენს პლანეტაზე, პირველი არმია ქალაქის დაცვისათვის და პოლიტიკა ქალაქის მართვისათვის.
5000 წლის წინ ცივილიზაციის უძველესი კერები ასევე არსებობდა ნილოსის, ინდის, ხუანხეს და იანძის სანაპიროებზეც და დაიწყო ურთიერთობა ცივილიზაციებს შორის. ისინი ერთმანეთს მეცნიერებისა და ტექნიკის სულ ახალ მიღწევებს უზიარებდნენ. უკვე იმ დროს ცივილიზაციის ყველა ცენტრში დღე ღამეს 24 საათად, ხოლო საათს 60 წუთად ყოფდნენ. Шумеребис мир гамогонилма борбалма мати შემდგომი განვითარებისთვის ადამიანებს ძლიერი იარაღი მისცა. Ძველწელთა აღრიცხვით მე-10 საუკუნეში შეიქმნა პირველი კავალერია და ადამიანებმა დაიწყეს ცხენების გამოყენება საბრძოლო მოქმედებებში. Ძველწელთა აღრიცხვით 650 წელს პირველი იმპერია შეიქმნა დღევანდელი ირანის ტერიტორიაზე. Ეს იყო სპარსეთის იმპერია. Შემდეგი 1000 წელი იყო იმპერიების პერიოდი ჩვენი ცივილიზაციების ისტორიაში. Იმპერიების შექმნამ და ზრდამ ახალი რელიგიური მიმდინარეობის გავრცელებას შეუწყო ხელი. Გაჩნდა მონოთეიზმი, იგივე ერთი ღმერთის რწმენა და ჩამოყალიბდა მსოფლიოს ძირითადი რელიგიები: იუდაიზმი, ქრისტიანობა, ისლამი, ბუდიზმი და ინდუიზმი. Იმპერიების ზრდის მიუხედავად ზოგიერთი დიდი სახელმწიფო ბუნებრივი საზღვრების გამო იზოლაციაში იყო მოქცეული. დიდი ხნის მანძილზე დასავლეთის ცივილიზაციებმა არაფერი იცოდნენ ჩინეთის შესახებ. ძველწელთა აღრიცხვით მეორე საუკუნეში ჩინეთის იმპერატორმა ელჩი გაგზავნა დასავლეთში მოკავშირეების მოსაძებნად. მის მიერ გავლილი გზა მოგვიანებით დიდ აბრეშუმის გზად იქცა და ჩინეთი დანარჩენ მსოფლიოსთან დააკავშირა. Მიუხედავად ამისა ჩინელებს და ევროპელებს ერთმანეთის საუკუნეების მანძილზე არ უნახავთ, რადგან ამ გზაზე ძირითადად არაბი ვაჭრები დადიოდნენ. Სავაჭრო გზებზე საქონლის გარდა დიდი საფრთხეც გადაადგილდებოდა ინფექციების სახით, რომელიც ადამიანების მასობრივ ამოწყვეტას იწვევდა. Თუმცა ასეთ კავშირებს დადებითი შედეგებიც ჰქონდა. 312 წელს რომის იმპერატორმა კონსტანტინემ ქრისტიანობა მიიღო და მოკლე ხანში ის ევროპაში და მის მიმდებარე ტერიტორიებზე საყოველთაო რელიგიად იქცა. ქრისტიანობის გავრცელებიდან 300 წლის შემდეგ გაჩნდა ისლამი, რელიგია, რომელმაც 2.5-ჯერ დიდი ტერიტორია გააერთიანა, ვიდრე რომის იმპერია იყო. Მომდევნო 1000 წლის მანძილზე სწორედ არაბი ვაჭრები იყვნენ სავაჭრო ქსელის გამფართოებლები და პროგრესის გამავრცელებლები. 6 აქლემისგან შემდგარ ქარავანს ერთ დღეებში 2 ტონა ტვირთის გადატანა შეეძლო 100 კილომეტრზე. Арабы ვაჭრების წარმატების საწინდარი სწორედ ეს იყო და კიდევ ის, რომ ისინი სავაჭრო გზების ყველა გზაჯვარედინს აკონტროლებდნენ. Როგორც აღნიშნული იყო, არაბები ვაჭრობის გარდა ცოდნასაც ავრცელებდნენ. იტალიელმა მათემატიკოსმა ფიბონაჩიმ, რომელიც ხშირად სტუმრობდა ჩრდილოეთ აფრიკას, ყურადღება მიაქცია არაბ ვაჭრებს, რომლების თავიანთ საქმიანობაში ციფრების ათობითი სისტემით სარგებლობდნენ. Მეცნიერმა არაბებისგან ისწავლა ციფრების სარგებლობა და მოგვიანებით ნაშრომი დაწერა. Ასე გავრცელდა ეს ციფრები მსოფლიოში. Თავად არაბებმა კი ეს ციფრები ინდოელებისგან გადმოიღეს. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი აღმოჩენა, რომელმაც იმ დროინდელი მსოფლიო შეცვალა, ასევე არაბებმა გაავრცელეს. Ერთმა ჩინელმა ალქიმიკოსმა, რომელიც მუდმივი ახალგაზრდობის ელექსირზე მუშაობდა, შემთხვევით დენთი გამოიგონა, ხოლო არაბებმა დენთის რეცეპტი ახლო დასავლეთში ჩაიტანეს და მუსლიმანებს ევროპული ჯვაროსნების წინააღმდეგ საბრძოლველად ძლავრი იარაღი ჩაუგდეს ხელში. მოგვიანებით ევროპელებმაც აიტაცეს ეს იდეა და ცეცხლის სასროლი იარაღი შექმნეს. 500 წლის წინ დედამიწაზე დაახლოებით 4 მილიონი კაცი ცხოვრობდა. ამერიკაში აცტეკები, მაია და ინკები იყვნენ, ხოლო ევროპაში რომის იმპერიის ნანგრევებზე შექმნილი სახელმწიფოები არსებობდა, რამაც ქრისტეფორე კოლუმბს საშუალება მისცა სხვადასხვა ქვეყნების მონარქებისთვის მისი ექსპედიციის დაფინანსება ეთხოვა. კოლუმბის წინადადებას ესპანეთის მეფე დათანხმდა და 1492 წელს ის ზღვაში გავიდა. Მართალია კოლუმბი ინდოეთისკენ მიმავალ გზას ეძებდა და ვერ იპოვა, მაგრამ მან ორი სამყარო გააერთიანა. ამ მოვლენის შემდეგ ევროპა გახდა დომინანტი ვაჭრობაში. ის მსხვილ სავაჭრო კვანძად გადაიქცა, რომელშიც თავს საქონელი აზიიდან და ამერიკიდან იყრიდა. Ორი სამყაროს გაერთიანებას უარყოფითი შედეგებიც ჰქონდა. Დაიწყო დაპირისპირება ძველ და ახალ სამყაროებს შორის. ევროპელებმა ამერიკის კონტინენტზე სხვადასხვა სახის მომაკვდინებელი იარაღის გარდა ინფექციებიც ჩაიტანეს. Შედეგად კოლუმბის მოგზაურობიდან რამოდენიმე წელში ადგილობრივი მოსახლეობის 95% ამოწყდა. Ორი სამყაროს გაერთიანებით ერთი კონტინენტიდან მეორეზე სხვადასხვა მცენარეების კულტივირება დაიწყო. Გაჩნდა ახალი საკვების პროდუქტები,
Shakhris lertsami, romelis Aziashi 6000 წლის წინ უკვე იყო, ევროპელებმა მხოლოდ ჯვაროსნული ომის პერიოდში აღმოაჩინეს და ევროპაში ჩამოიტანეს. Მაგრამ ევროპაში არ იყო ისეთი ადგილი, სადაც ეს მცენარე გაიხარებდა. კოლუმბის მიერ ამერიკის აღმოჩენის შემდეგ იქ დაიწყო შაქრის პლანტაციების გაშენება, რადგან ადგილობრივი მოსახლეობა ფაქტიურად აღარ იყო. Საჭირო გახდა მუშახელის სხვა ადგილებიდან ჩამოყვანა და დაიწყო მონებით ვაჭრობა. Პლანტაციებზე ძირითადად აფრიკის კონტინენტიდან ჩამოყვანილი მონები მუშაობდნენ. 300 წლის წინ დედამიწის მოსახლეობის უდიდესი ნაწილი გლეხურ მეურნეობებში იყო დაკავებული. საყოფაცხოვრებო ნივთები კი წვრილ საწარმოებში იქმნებოდა და 1700 წლამდე ყველა სამუშაოს ხელით ასრულებდნენ. Იმ პერიოდში ბრიტანეთში გასათბობად დიდი რაოდენობით ნახშირს მოიხმარდნენ. Მაღაროები, რომლებშიც ნახშირის მოპოვება ხდებოდა, სულ უფრო და უფრო ღრმა ხდებოდა და ხშირად გრუნტის წყლებით იტბორებოდა. 1712 წელს ნიუკმანმა შექმნა ორთქლზე მომუშავე წყლის სატუმბი. Პირველმა ორთქლის ძრავა მკაცობრიობის ისტორიაში ადამიანი მძიმე ფიზიკური შრომისგან გაათავისუფლა და მსოფლიო შეცვალა. Ეს იყო ტექნიკური რევოლუცია, რომელიც პოლიტიკურ რევოლუციებთან ერთად მოხდა. Იქიდან მოყოლებული ატლანტიკის სანაპიროებთან მდებარე ქვეყნები ჰეგემონები ხდებიან მთელ მსოფლიოში. მე-18 საუკუნეში დაიწყო რკინიგზების გაყვანა ევროპასა და ჩრდილოეთ ამერიკაში. მე-19 საუკუნის 70-იან წლებში შეიქმნა შიდა წვის ძრავა და ავტომობილი. 1903 წელს ამერიკელმა ძმებმა რაიტებმა თვითფრინავი შექმნეს, რომელმაც 3 მეტრი სიმაღლეზე 37 მეტრი გაიფრინა და 12 წამის შემდეგ მიწაზე დაეშვა. Სრულყოფილი თვითფრინავი მსოფლიო საზოგადოებას იმავე ძმებმა 1906 წელს წარუდგინეს. მე-20 საუკუნის დასაწყისში ნავთობი გახდა ყველაზე მთავარი საქონელი დედამიწაზე. 1774 წელს გამოიგონეს ტელეგრაფი, 1876 წელს ტელეფონი, 1879 წელს ელექტრონული ნათურა. Გაიზარდა მოთხოვნილება ნავთობზე და იმატა ომების რიცხვმა. Გასულ საუკუნეში ომებში სამჯერ მეტი ადამიანი დაიღუპა, ვიდრე 2000 წლის მანძილზე. დედამიწაზე დღეს 7 მილიარდზე მეტი ადამიანი ცხოვრობს. ყველაფერი კი ერთი დიდი აფეთქებით დაიწყო.